მოგესალმებით მეგობრებო, მე გახლავართ ნინია. ყველა ჩემ გამომწერს მივესალმები. რომ კითხულობთ, დიდი მადლობა. მეც ძალიან მიყვარხართ. და დღეს ბევრი რო არ ველაპარაკოთ, შემოვედი ესეთი თემით, დავაბნიოთ მტერი. გოც რაღაც? დავაბნიოთ მტერი, წეღან გადმოყირავდა ყველაფერი, სანთელიც გადმოყირავდა, ნუ არ უნდა მტერს წასვლა. ანუ თემა ასეთია. აი, რო ვერა და ვერ მოიშორე, რო ვერა და ვერ მოიცილე. აქ ცოტა, აი, ენერგოვამპირობაც არის, ნუ ენერგოვამპირიზმი სხვა თემაა, ვაპირებ მერე ახლო მომავალში ჩაწერას. აი, რომ მიგეკრობა და ყველანაირად ზიანს რო გაყენებს სპეციალურად, ხო ხვდებით არა? აი, რო არ გაძლევთ გასაქანის საშუალებას, რო არ ესმის, რომ უნდა დაგანებოთ თავი, მიხვდით ხო? ყველაფერში რო ერევა და ყველაფერს რო გიფუჭებთ აბსოლუტურად. მე ეხა დავწერე რაღაცა ლოცვა, რაღაცა კი არა, სიტყვები და ლოცვა და როგორ არის იცით, რო ვიტყვი მტერის სახელი, იტყვით მტერს, რო ვიტყვი თქვენი სახელი, იტყვით თქვენს სახელს, ხო? არ არის დიდი ლოცვა, მაგრამ და გარწმუნებთ ძალიან ძლიერია, ძალიან და ძალიან მუშაა, გამოცდილი მაქვს, რა თქმა უნდა. აი ეს არის მტერი, აი ეს აი, თან უკან წავა ყველაფერი მტერზე და ასევე უკაცრავად ხელისთვის. ავანთებ. ერთი სანთელია თქვენი და მეორე მტერი. შეგიძლიათ აი უკვე თქვათ თქვენი სახელი და მტრის სახელი. აი ეს არის, ნუ მიწა, მარილი, მაგრამ არა მარტო მიწა და მარილი. აი ეს არის რვიანი, მაგ ხედავთ ხო, აქ რვიანი, აი ამაში უნდა ჩაუბეჭდო, კარგად ჩანს ხო? ეს თუ გაიშალა, არა უშავს, სხვანაირად არ გამოვა. აჰა, უკვე ჩაქვრა ერთი, ჯერ არაფერს არ ამბობთ, მე ვამბობ, ვაბნევ, ან გაბნევ, ვახვევ, გახვევ, ნახეთ, ქვრება. ჩემგან გაშორებ და იყოს ასე. ამინ, ამინ, ამინ. არ უნდა წასვლა. ნუ სხვას არც მოველოდი, სხვას არც მოველოდი, ნახეთ როგორ ისვრის. გაბნევ, გახვევ ჩემგან თქვენი სახელი. როგორ ისვრის? მტერის სახელი. უკან ვაბრუნებ, ჩემგან ვაშორებ. და იყოს ასე. ამინ, ამინ, ამინ. გასაღები კლიტე ენა. გაბნევ, გახვევ ჩემგან თქვენი სახელი. ჩემგან გაბნევ, გახვევ, უკან გაბრუნებ. ჩემგან გაშორებ. და იყოს ასე. მტერს, მტერის სახელი. გაბნევ, გახვევ ჩემგან თქვენი სახელი. მტერის სახელი. უკან გაბრუნებ, უკან ვაბრუნებ. ჩემგან გაშორებ, ან ვაშორებ, იგივეა. და იყოს ასე, გასაღები კლიტე ენა. ამხელა ბოლია. გაბნევ, ვაბნევ, გახვევ ჩემგან თქვენი სახელი. მტრის სახელი. უკან ვაბრუნებ, ჩემგან გაშორებ და იყოს ასე. გასაღები კლიტე ენა. ამინ, ამინ, ამინ.. მტერს, მტერის სახელი. მარყუშში ვკრავ და ჩემგან თქვენი სახელი უკან ვაბრუნებ. ამინ. ვაბნევ, ვახვევ მტერის ნაკვალევს, მოქმედებას, მტერის ფიქრებს, ჩემგან თქვენი სახელი ნახეთ როგორ შეიკრა ლაგადკასავით, აი დამიზნებული ყავხართ, დამიზნებული ყავხართ. ნახეთ როგორ შეიკრა, უყურეთ? აი, დამიზნებულად არის, მიხვდით ხო? დამიზნებულად არ უნდა წასვლა. ახლა ამას წავიყვან მე და მოძვრა რამხელა გველი. ვაბნევ, ვახვევ მტერს, ნაკვალევს მოქმედებას, მტრის ფიქრებს. მტერის სახელი. ნახეთ, ნახეთ. ნახეთ რეები ხდება. ხედავთ ხო? ნუ ხო უნდა ვიმუშაო, აბა რა ვქნა, როგორმე მტერის სახელი. ჩემგან თქვენი სახელი. ვაბრუნებ გასაღები კლიტე ენა. ამინ, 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 დაე იყოს ასე. აჰა, მე ეხლა გოგოებო, ბიჭებო, აი ამას მარყუშში მტერს მის ნაკვალევს ვბეჭდავ, მტერმა თქვენზე ზემოქმედების ძალა დაკარგა უკვე ჩემ ხელში და ამ მარყუშში მტერის ძალა მტერის ძალა თქვენის მტერის ძალა, ნახეთ როგორ მაბნევს, ანუ სამუდამოდ დარჩა და დაიბეჭდა თქვენი მტერი, ჩემი მტერი. მტერი ახლა ადგილიდან ვეღარ დაიძრება და თქვენთან ვეღარ მოვა. დაე იყოს ასე, ამინ, ამინ, ამინ. კიდე შეიკრა, უყურეთ? უყურეთ. აი, ლაგადკას რო ეძახიან, აი ეგეთი ვარიანტია და როგორ გაიხსნა, როგორ მეწინააღმდეგება. არა უშავს, აი ესე გადავკრიხავ როგორმე, მაინც გადავკრიხავ. აი ამაში უნდა ჩაუბეჭდო ეხლა, აი ამაში უნდა ჩაუბეჭდო თქვენი მტერი, რო ძალა დაკარგავს და უკვე დაკარგა მტერმა ძალა, სახელი მისი. კიდე გავიმეორებ, რომ თქვენზე ზემოქმედების ძალა დაკარგა, ამ მარყუშში მტერს ძალა სამუდამოდ, აი აქ დარჩება მტრის ძალა. და ადგილიდან ვეღარ დაიძრება და თქვენთან ვეღარ მოვა გოგოებო, ბიჭებო. აი აქ უნდა ჩაუბეჭდო ეხლა მტერი. აი აქ უნდა ჩაუბეჭდო. აი ასე უნდა ჩაუბეჭდო. ნუ, როგორ წინააღმდეგობდა? უფ, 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 როგორი ძალა, როგორ გადაიგრიხა, ხედავთ? ხედავთ როგორ გადაიგრიხა? ჩანს, ხო? ნახეთ როგორ გადაიგრიხა. და რამხელა ცეცხლია. გველი, გველი და გაწყდა უკვე, გაწყდა, აი, ვერ გაუძლო. აჰა, უკვე მოგშორდათ. აი ნახეთ, ოპ და ჩამოგშორდათ, ნახეთ. აი ასე, აბა როგორ, სხვანაირად აღარ გამოვა, აბა ხო უნდა მოგშორდნენ, არა ეს, აი ეს მართლა। ვამპირებს კიდე ადვილად მოიშორებ. აი ეს რომ მიგეწებება რა, აი მიგეტყლაზნება ხო ხვდებით არა? რო არ იმაშვრება არა და არა, ვერ გაიგო რომ უნდა წავიდეს რა. ვერ გაიგო და რომ უნდა მოგშორდეს ადამიანს, ვერა. მიხვდით ხო? მთელი მონდომებით გადმომეცით აქ მე მთელი მონდომებით იყავით, რომ დაისვენოთ ბოლოს და ბოლოს, რომ თქვენმა რიტუალებმა შედეგი მიიღოს. მიიღოს შედეგი. აი ასე, მტრის ძალას მისი სახელი აი აქ მარყურში მის ნაკვალევს, ნაბიჯებს, აი აქ ვბეჭდავ და სამუდამოდ უნდა დავტოვო და სამუდამოდ უნდა იყოს აქ, აი აქ უნდა იცხოვროს. ჩემი და თქვენი მტერი. ოხოხოხო, აქ სერიოზული შავი მაგიაა გაკეთებული ეხლა ისეთი ის მქონდა, რა ქვია, ტალჩოკი. როგორ არის? რო აი ესე რაღაც თითქოს შეგარხია რა, რო შეგარხევს. რო შეგარხევს. მის ფიქრებს, მტერის მოქმედებას. თქვენგან ხსნი და მტერს უკან უბრუნებ, უკან ვაბრუნებ და ვაბნევ, რომ ვეღარ მოვიდეს თქვენამდე, რომ ვეღარ მოვიდეს თქვენამდე. აქ როგორ არის, იცით ეხლა მეგობრებო? ეხლა მტერი ძალიან ცუდ დღეში იქნება. მე ეხლა აქ ბევრს არაფერს არ ვიტყვი, რა ჩავაქსოვე, როგორ მოვამზადე, რანაირად, ხო, რა თქმა უნდა, ენდობით ნინიას ძალებს და ნინიას, ხო? აი ძალიან ცუდ დღეში ჩავარდება რა, აი ძალიან ცუდ დღეში ჩავარდება. ჩემზე ეს რიტუალი არ იმოქმედებს, როგორც ყოველთვის, მარტო მე თუ არ უყურე, ისე არ იმოქმედებს, რო იცოდეთ. აი დანებდა მტერი უკვე. და რამოდენიმესთვის დაბლოკილია როგორც ყოველთვის. და მე ვიზეც დავბლოკე და ის უყურებს, კი მაინც ნებისმიერ ჩემ რიტუალს, ასმაგად მიუბრუნდება უკან ბუმერანგი გადაიქცევა ნებისმიერი რიტუალი, აი ესე გამაკეთებინეს, რა ესე დაიმსახურეს და რა ვქნა? წეღან არ ვთქვი, არ ისვენებენ და ეხლა რახან არ ისვენებენ, აღარც წმენდები იმოქმედებს ჩემი თქვენზე რამოდენიმეზე და აღარც არაფერი მოკლედ. მე ვერ შემომიბრუნებთ. მე ეს აქ დაცვებს რასაც ხედავთ, ეს არ არის მარტო მე ეკრანს გარეთ ყოველთვის ისეთი დაცვები მაქვს, თქვენ ვერც კი წარმოიდგენთ, რეები მაქვს. ხო და მაგიაში არ დაგესიზმრებათ, არც შავში და არც თეთრში ისეთი დაცვა მაქვს. ხო და ასე რომ მტერო გაჩერდი. აი გოგოებო, ბიჭებო, მეგობრებო, აი უყურეთ. რა თქმა უნდა, გააქტიურდება მტერი, გააქტიურდება, არ შეგეშინდეთ. და არ აყვეთ, ნეგატივი არ შემოუშვათ უკან. ეხლა ეს აქ რო ჩაუბეჭდე მე, ეს ხო შეიწოვს ეხლა მე მერე, ეხლა ღამეა და კიდე უფრო რო დაღამდება, რა თქმა უნდა, ჩავალ და ხო ამ ყველაფერს გავანეიტრალებ, სადაც საჭიროა და როგორც საჭიროა, ხო?. რომ სერიოზულ მოქმედებაში შევიდეს და აი ეს ხო მტერი გააქტიურდება, მეგობრებო, და არ შეგეშინდეთ მოკლედ, არც ზარს უპასუხოთ, არც არაფერი, დაბლოკეთ საერთოდ. მე ვერ გავიგებ იმას, მეკითხებიან, ნინია რა ვქნა დავბლოკო? აი რო გითხრა რომ აი რაღაც მეკითხები და მანამდე რატო არ დაბლოკე, ხო ეს მართალი ვარ, აი ტირის უკვე. რა თქმა უნდა დაბლოკოთ ხალხნო, ნუ გადამრიეთ და ნუ გამაგიჟეთ ხოლმე, როგორ კითხვებს მწერთ ხოლმე, საყვარლებო. უნდა დაბლოკოთ რა, თქვენ თვითონ რატო იშლით, უშვებთ და იშლით მერე ნერვებს, ხო? თავიდან გიხდებათ მერე გამოსწორება ამ ყველაფრის, ხო? რაც ნელ-ნელა უკვე მიაღწიეთ. რომ ეცადოს, რომ ესე იგი, აი ვერ მოვა თქვენამდე აქ ისეთი რაღაცეები ჩავდევი მე, მეგობრებო, რომ ვერ მოაღწევს, ან მანქანა გაუფუჭდება, საბურავი დაეშვება, ან ვიღაცა დაიღუპება, ან აი რაღაცა გადატანითი პრობლემები შეექმნება, ვერ მოვა თქვენამდე, აი ვერ მოფოფხდება. თუ სასწაული მოხდა და მაინც და მაინც როგორმე მოფოფხდა, ხო? ესე იგი, უბრალოდ არ შემოუშვათ და არ გასცეთ ყურადღება და ის ისე უკან წავა, ის ძალა აღარ ექნება, მაგრამ არ შემოუშვათ მტერი, არ შემოუშვათ მტერი. ძალიან 0.000 რაღაცა პროცენტია რომ მოვიდეს თქვენამდე. რა თქმა უნდა დარეკვით, შეიძლება კი არა გაგიჟდება და დაგირეკავთ, მაგრამ არ უპასუხოთ. არ უპასუხოთ, ხო? არ უპასუხოთ. აი ეხლა კიდე ორი წუთი დაგაცდით. ეს მინდა აი ამას უყუროთ, რომ ესე იგი იმას აქნას, აი ესე ახლოდან ჩაგახედოთ, აჰა. რომ იმას აქნას, რა ქვია, კარგად ჩაიბეჭდოს და თქვენც აი აქ ჩააყოლეთ, აი თქვენ მტერს მიდით, აი ამ რვიანში ჩააყოლეთ, მიდით, რაც თქვენ გსურთ, გულო და სულო. ორი წუთი მიდით, აი ესე იყოს და ჩააყოლეთ, მიდით. მთელი მონდომებით. ხმა მაღლად შეგიძლიათ, თუ საშუალებას გაძლევთ. თუ მარტო ხართ. კარგით, მეგობრებო. მოკლედ ამას სულ ცოტა სამი დღე უნდა უყუროთ, სულ ცოტა სამი დღე, ნუ მე ექვსს გირჩევდით, ექვსს. ეხლა იმიტომ ჩავწერე, რომ აი ესე მალე ჯერ კიდე ახალი მთვარეობის თემაა და აი ესე მივართვათ, ლარნაკით მტერს, ხო, აი ეს ყველაფერი. ნუ არ ვიტყვი, იმიტომ რას და როგორ და რანაირად ბევრს, იმიტომ რომ ისევ თქვენი იმისთვის რომ თავდაცულები იყოთ, ხო, მტერმა არ გამოიყენოს თქვენს წინააღმდეგ, თორე ჩემს წინააღმდეგ სცადეს და რაც მიიღეს დღემდე იმკიან. სამწუხაროდ რო არ ჩერდებიან და აი ჩემი მტერიც და თქვენი მტრებიც. მოკლედ აღარ მკითხოთ, აი უყურეთ ან სამი, ან ექვსი, მაგრამ თუ ექვსი დღე გადაწყვიტეთ, არ ჩააგდოთ, დღეიდან ექვსი დღე გადაითვალეთ, ხო? კარგით, გამოსასყიდი იქნება 9 ლარი, რომ დაიხუროს ეს თემა და თუ ვინიცობა ეხლა კიდე მერე ერთი თვის მერე იცის ესე 40 დღე სჭირდება ყველა რიტუალს, აი კიდე რაღაცნაირად გამოჩნდა, ხო? ადექით ჩართეთ ეს, მთვარეს არ შეხედოთ, მთავარია რომ ნინია გიწერთ ისეთ დროს, რომ თქვენ ნებისმიერ მთვარეზე მოიხმართ. ნუ არის რიტუალები, რომ ვამბობ ხოლმე, რომ გამონაკლისად უნდა უყუროთ, აი ნაკლებობაზე, მეტობაზე და ასე შემდეგ, მაგრამ ძირითადად აგერ არის და გამოისყიდეთ და ღმერთმა მოგახმაროთ. ვიზეც გინდათ, რამდენჯერაც გინდათ და როგორც გინდათ, შეგიძლიათ სხვებზეც უყუროთ, თქვენი შვილიზე და თქვენ შვილის მტერზე, თქვენ მეზობელზე და თქვენს ამხანაგზე, აი ესეთი თემები, თანამშრომელზე და თქვენზე, უფროსზე და თქვენზე, ბებიაზე და იმაზე, მიხვდით ხო? მოკლედ გემშვიდობებით. გიყვარდეთ ერთმანეთი და მშვიდობას, სიყვარულს და წარმატებას ვუსურვებ ჩემს თავს და თქვენთან, რა თქმა უნდა, ერთად. ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე.